Владимир Угуловас хвал карту ჯგუფის დროებითი მმართველი სტატუსი აღარ ექნება მის შესახებ ჟურნალისტებს თავად Угуловამ განუცხადა. მისი თქმით კრედიტორი სრულად არის დაგმაყოფილებული დარჩა ფორმალური მხარე, რომლის შემდეგაც მას ხვალ ბანკის მმართველი სტატუსი აღარ ექნება. Угуловას განცხადებით იგი ვალდებულია რომ შექმნილი მდგომარეობის შესახებ აღსრულების ეროვნულ ბიუროს აცნობოს. ბიზნეს ევანიშვილის აქციების 100% ქართულ ჯგუფში, აქციების 100% ქართულ ბანკში, აგრეთვე აქციების 21.7% პროგრეს ბანკში 26 ივნისს დააყადაღდა. 12 ივლისს კი თბილისის საქალაქო სასამართლო მასულების ეროვნული ბიუროს შუამდგომლობის საფუძველზე ქართულ ჯგუფისა და პროგრეს ბანკის აქციების მმართველად ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის პრეზიდენტი ვლადიმერ უგულავა დანიშნა. მე უნდა ვაცნობო შესაბამისად აღმასრულებელს, მე სასამართლოს წარუდგენ შუამდგომლობას აღმასრულებელი იძულებითი მართვის ბოთლის შესახებ. რომელს მაინც დაჭირდება ადგილზე დაბრუნება და ჩახედვა. თუმცა ახლა ძალიან ძნელი წარმოსადგენია ნებისმიერი საქართველოს ნებისმიერი მოქალაქისთვის, რომ ჩვენ ეს დღეები შორიდან ვიჯექით და რაღაც არ ვაგვირდებოდით. ჩვენი ინფორმაციით იყო ძალიან სერიოზული მცდელობები, სო რაღაცა ორ დღეში დაექციათ ბანკი, მაგრამ ვერ მოესწროეს. ჩვენ ამას უ ყველაფერს რასაკვირველია ძალიან მალე გამოვიტან სააშკარავზე.